საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება კოალიცია ქართული ოცნების ბათუმში აქციის მიმდინარეობას დააკვირდება. დაკვირვებას ორგანიზაციები წინასაარჩევნო, გარემოს, გრძელვადიანი, მონიტორინგის, ფარგლებში ახორციელებენ, რაც პოლიტიკური პარტიების მიერ ორგანიზებულ საჯარო შეხვედრების მიმდინარეობისა და შეკრებისა და მანიფესტაციის უფლებების განხორციელების მონიტორინგს გულისხმობს. საია და სამართლიანი არჩევნები იმედოვნებენ, რომ აქცია მშვიდობიან გარემოში ჩატარდება. სახელმწიფო ორგანოების მიერ უზრუნველყოფილი იქნება შეკრებებისა და მანიფესტაციების კანონმდებლობით დადგენილი გარანტიები.